ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა, ცხრა, ათი, თერთმეტი, თორმეტი, ცამეტი, თოთხმეტი, თხუთმეტი, თექვსმეტი, ჩვიდმეტი, თვრამეტი, ცხრამეტი, ოცი, ოცდაერთი, ოცდაორი, ოცდასამი, ოცდაოთხი, ოცდახუთი, ოცდაექვსი, ოცდაშვიდი, ოცდარვა, ოცდაცხრა, ოცდაათი. Дарегет зари. Христос монао. Хвам ша да смо иван. Шенакагинде. Ратуглашера хар. Патицемуло. Ектигни мама чими сахсуария да ძალიან გთხოვთ მომეცით. Акендан დამეკარგეთ, რომ მე ვიცი რა სახსოვარსაც მოგცემ. ხვალ ბებია შენი მოვიდეს აქ. Тадеглаши.